გამარჯობა მეგობრებო, როგორც დაგპირდით გუდაურის მხრიდან მოგესალმებით. მოკლედ, წამოვედით გუდაურში. ეხლა ვართ ანანურზე, ალბათ მიხვდით, ხედით. ვინც უყურეთ წინა ვლოგს იცით, მაგრამ ვინც არ უყურეთ, გეტყვით, რომ ბორჯომა დაგპატიჟა ამ ვიკენდზე მარკო პოლოში და ასევე ივენტზე, რომელიც ტარდება White Rabbit პარკში გუდაურში. იქნება ძალიან კარგი პერფორმანსი, რომელსაც აუცილებლად გადავიღებთ და განახებთ. და მოკლედ ეს ვიკენდი ვიქნებით გუდაურში. გადავწყვიტე რომ გადამეღო ვლოგიც, იმიტომ რომ წელს რეალურად ესეთი კარგი გემრიელი მსუყე ვლოგი გუდაურიდან არ მქონია გარდა სეზონის გახსნისა, ასე რომ დავიძარით, წამოვედით და იმედი მაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება. იმედი მაქვს რომ კარგი ვლოგი გამოვა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ წინა ვლოგს უყურეთ, ძალიან კარგი გამოხმაურება ქონდა. Thank you. გაამართლა ისეთი უშუალო დიალოგმა კი არა და მონოლოგმა, როგორც გადავწყვიტე და როგორც გამოვიდა და მოკლედ მადლობა იმისთვის რომ უყურეთ და საკმაოდ ახლობით დაგროვდა. ეხლა რაც შეეხება გუდაურს, მოდით წავიდეთ მალე, იმიტომ რომ დავაგვიანეთ და ჩავსხედით და გზაში გავაგზავნოთ საუბარი მეგობრებო. ზე ამოვიდა ისეთი კარგი მზიანი ამოვიდა. აქ. რომ ერთი სული მაქვს, როდის მოვიდეთ გუდაურში. უბრალოდ ალბათ გუდაურამდე კიდე საათ ნახევარია წინ. წავიდა. ესე იგი, როგორც გითხარით, ივენთი არის ხვალ დღეს და ხვალ ძალიან კარგი. იქნება ძალიან მაგარი ტრამპლინები White Rabbit პარკში, იქნება ძალიან მაგარი ილეთები, რომლებსაც ბიჭები სპორტსმენები გააკეთებენ, მათ შორის ჯაბსენა, რომელიც ჩემს ვიდეოებში ხშირად არის ხოლმე ჩემს ინსტაგრამზე. და სხვათა შორის ეხლა ვხედავ უკან, ჩვენი მანქანის უკან, რომ მოდის Red Bull-ის ორი მანქანაც ივენთისთვის, Red Bull Car-ი, ალბათ ყველას გინახავთ, Mini Cooper-ი რო არის Red Bull-ი რო ადგას თავზე. ბევრი ნახავთ ალბათ ქალაქში და მეორე Event Car-ი, რომელზეც დინამიკებია განთავსებული, ძალიან ბევრი Red Bull-ები შიგნით და ასე შემდეგ. ორივე მანქანა ეხლა ჩვენს უკან არის და ეგენიც ალბათ შემოგვიერთდებიან ივენტზე, რაც ძალიან კარგია და გაახალისებს ივენტს. თუ არ ვწდები 23 ფებრუარს იმართება Red Bull-ის ივენტი გუდაურში, რომელსაც ქვია Home Run-ი და არის ძალიან ფანი ივენტი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი სტარტზე იწყებს სირბილით, შემდეგ რამდენიმე მეტრის შემდეგ მათ დახვდებათ თავისი სნოუბორდი ან თხილამური, უცებ უნდა გაიკეთონ დროში ეს ყველაფერი თხილამური ან სნოუბორდი და დაეშვან ფინიშამდე. და როცა ბევრი ადამიანი არის, ძალიან კარგი სანახაობა ხდება და იმედი მაქვს რომ მოახერხებ და მაგ ივენტსაც გადავიღებ და განახებთ ჩემი თვალით დანახულ მაგ ივენტს. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა Red Bull Georgia-ს ასეთი ივენტისთვის, იმიტომ რომ ძალიან ხშირად აქტიურობენ ხოლმე და საქართველოში შეგვიძლია ვთქვათ რომ ერთ-ერთი მეზობელ ქვეყნებთან შედარებით ერთ-ერთი კარგი და ძლიერი თიმი ყავს Red Bull-ს ამ მიმართულებით ივენტების ამბავში და ასე შემდეგ. That's good. ჩამოვედით, მაგრამ მანქანა ძლივს დავაყენეთ. კი ეტყობა პარკინგზე სადაც და როგორ. წავედით ხო? გუდაურს ერთი მინუს პლუსი ისაა, რომ ძალიან ბევრი რაღაცის წარება გიწევს. ესე იგი გავიაროთ ჩეკინი უცებ და ეგრევე მოვუსვათ ფაზე. იმიტომ რომ ისედაც საკმარისი დრო დავკარგეთ უკვე 12-ის ნახევარი. ძალიან ძიმეა ყველაფერი. ძიმე იქნება გენაცვალე ლეპტოპი, ფოტოკამერა, Canon-ი, ვიდეო კამერა, Sony, მიკროფონი, GoPro სტაბილიზატორი, GoPro-ს დიდი ჯოხი, GoPro-ს პატარა ჯოხი, სნოუბორდი, ლეპტოპის ჩანთა, დასასვლის ჩანთა, რავი, ვისი ჩანთა, ყველაფრის ჩანთა, ბათინკები, ქრისტესია. Привет. კარგად, მადლობა. There is a lot of people. Hello. შენ? რიგში დგომა ჩეკინისთვის, მხოლოდ იმიტომ რომ უბრალოდ ბევრი ადამიანია, ბევრი ვართ. Let's go.
ესეც კარგია. ესეც ჩვენი ნომერი მარკო პოლოსგან. საკმაოდ ნორმალური ნომერია. უკვე ნახეთ ალბათ. სნეკებიც დაგვხვდა სხვათა შორის და ეხლა რაც შეეხება აქაურობას ნახოთ რა დაგვხვდა. საჩუქარი. მოდი გავხსნათ. საჩუქრების გახსნა ვის არ უყვარს? აი ესეთი საჩუქარი. მარკო პოლოსგან. და პატარა თხილამურები. იმედია მომავალში ჩამოვალ პატარა სნოუბორდიც დაგვხვდება. თუმცა მადლობა ძალიან დიდი. და რა თქმა უნდა ბორჯომი. ჩვენი დღევანდელი დღის შემქმნელი. ოკეი, ეხლა ჩავიცვათ, ჩავიდეთ დაბლა, პატარა წავისაუზმოთ და მოვხიოთ ეგრევე მთაზე. წავიდა. So, ნათქვამია რომ სრიალამდე ძალიან ბევრი ჭამა არ არის კარგიო. და ამიტომ ხილზე გადავიდეთ. ქრისტესია ჯერ კიდე ნადირობს. დადის მივამოვა. ეს პირველი ნადირები და ეხლა შემდეგს დაველოდოთ. ძალიან ბევრი კითხვა იყო წინა ვიდეოში, წინა ვლოგში. რა პროფესიის ხარ გიორგი? ან რაზე უნდა ჩავაბარო რომ თქვენთან მუშაობ ან რაღაც ამდაგვარი. ძალიან ბევრს აინტერესებს ეს კითხვა და არ არსებობს სამწუხაროდ კონკრეტული პასუხი რა. ჩვენთან მუშაობენ ნებისმიერი პროფესიის ადამიანები, ძალიან არ აქვს მნიშვნელობა რა ფაკულტეტს დაამთავრეთ რა. შეიძლება ცხოვრებაში ისეთი საქმე იპოვოთ, რომ საერთოდ განსხვავებული იყოს. მე პირადად ტექნიკურ უნივერსიტეტში მისწავლია ინფორმატიკაზე, მე ჯიპაში მარკეტინგზე, მაგრამ რეალურად დღეს როგორც ხედავთ, საერთოდ სხვა რაღაცას ვაკეთებ. შესაბამისად, ზოგი ადამიანი თავიდანვე პოულობს თავის მეინ პროფესიას, ზოგი მერე ეგ დამოკიდებულია რეალურად ცხოვრებაზე, ადამიანის პიროვნულ განვითარებაზე და ასე შემდეგ. შესაბამისად, it's up to you. თავისუფლად შეგიძლიათ ხაზვის ფაკულტეტით დამთავრებულმა ადამიანმა ძალიან მაგრად ისწავლოთ ფოტო-ვიდეო ედიტინგი, ან სხვა ნებისმიერი პროფესია და ამ პროფესიას გაყვეთ, ან უბრალოდ ძალიან მაგარი აგრონომი იყოთ და აგრონომის გამო მოხვდეთ ისეთ კომპანიაში, მაგალითად როგორც კოპტერია, რომელსაც აგრონომიასთან საერთოდ გადაკვეთა არ ჰქონდა აქამდე, სანამ მაგარი კოპტერი არ შეიქმნებოდა და სანამ მაგალითად მიკროწანილების პროექტი. შესაბამისად, ცოტა ფართოდ უნდა შევხედოთ ამ საკითხს და ცოტა კომპლექსურად უნდა იფიქროთ რა, არა აქვს მნიშვნელობა რას დაამთავრეთ, რას სწავლეთ. პიროვნული განვითარება შესაძლებელია სახლშიც, კომპიუტერთანაც, გარეთაც, უნივერსიტეტშიც, პრაქტიკითაც, სამსახურშიც და ასე შემდეგ. მოკლედ ესაა ჩემი კომენტარი. ანუ ჩვენი მაქინა აღებულია თავისი GoPro-ში და კასკით და ბორდით და ყველაფრით. წავედით გარეთ. Let's go out. Let's go out. Out. ჩავსრიალდეთ. წამო. მასე ადრე არ უნდა დაიწყოს. დაჭირა. Ready, steady, go. Za, ke dobrze. Თავში კონდა მორთული განუძრა. Всё. გავეშვით. რამდენიმე ხნის წინ დავდე ვიდეოები, მოკლე ვიდეოები კობიდან მაგალითად, სადაც ჩემი და ჯაბას სრიალი ასახული და ვინც არიცით, მინდა გითხრათ და აგიხსნათ, რომ წელს დაემატა ძალიან ბევრი საბაგიროები გუდაურს. გუდაური ისეთი აღარ არის, როგორც იყო 1 და 2 წლის წინ, მოკლე, პატარა და ასე შემდეგ. რეალურად ორჯერ გაიზარდა, ზომა თუ არ ვწდები. იმიტომ რომ მხოლოდ კობის საბაგირო არის დაახლოებით 7 კილომეტრი, 7 და 100 თუ არ ვწდები რა. რეალურად ყველას მოსრიალეს, არამოსრიალეს და უბრალოდ travelers მოგზაურს შეუძლია ისარგებლოს კობის მონაკვეთით და ყაზბეგიდან წამოსულზე ტრასასთან ახლოს კობის მონაკვეთში ჩაჯდეს გონდოლაში, ანუ ესეთ საბაგიროზე კი არა, დახურულ საბაგიროში და ამოვიდეს პირდაპირ კობზე, იქიდან უკვე ჩამოვიდეს მეორე შემდეგი გონდოლით ახალ გუდაურში და რედკოსთან ახალ გუდაურში პირდაპირ გუდაურში აღმოჩნდება და მერე შეუძლია გააგზავნოს გუდაურიდან თბილისისკენ გზა. ესე იგი, ამოვედით. ეხლა მე ჩავსრიალდები და ავალ პირდაპირ პარკში ქრისტესია ფეხით გადავა. შესაბამისად გამხურდები კიდეც გზაში და თან გადავიღებ ცოტას. Let's go. ამოვა. ყველაზე მაგარი. ისეთ რა არის, აი ეს ჩაფხურდია მე დამიდოვა.
ჩამოავა ნახოთ რა ხდება. შემოვედით და შემთხვევით აღმოვაჩინეთ ჩემი ფოტო ბანერზე. ოკეი, არსებული სიტუაცია არის შემდეგი, შეხურდა სიტუაცია ხალხიდან ამბავი. არის დაჯილდოება. ესე ვთქვათ, სტაჟიანი გუდაურელების და იმათთვის, ვისაც წვლილი მიუძღვის გუდაურის მშენებლობაში. და არის ესეთი ფანი სიტუაცია. თან ყველაზე მაგარი ისაა, რომ დაგვემთხვა, რომ ფოული წამოვიდა. რაც განწყობას საკმაოდ ზრდის, ნახეთ. ზაზას ემიდა პირადად გადავწევ ჯილდო, იმიტომ რომ ტელევიზიები, კამერები, ბლა ბლა ბლა, მაგრამ თავარი არის განწყობა, რომელიც არის. ასე რომ თუ ამ განწყობის ნაწილი გინდათ გახდეთ, აუცილებლად ბევრი უნდა ისრიალოთ და განვითარდეთ ამ მიმართულებით. ესე იგი, ესეთ სიტუაცია. ეხლა კამერას გავუშვებ დაბლა, ქრისტესია ჩავა სასტუმროში. მე გავაგზავნებ სრიალს, დავიტოვებ GoPro-ს, რომელსაც ასკაზე დავიყენებ და სამაგრი არ მაქვს. ფაკ! კასკის სამაგრი დამჭა. დავიჭერ ხელში აფნა და საღამოთი გავაგზავნებ, რომ ჩამოვალ სასტუმროში. წავიდა. ჩამოვედი. ძალიან კარგი ივენთი იყო, ნახეთ ალბათ თქვენს და ალბათ ბევრი თქვენგანი დამეთანხმება. ისეთი ადამიანები ყოველთვის არიან, რომლებიც არ მეთანხმებიან, დისლაიქებზე აისახება ხოლმე ხანდახან, მაგრამ it's okay. არ წინს კი არა და საერთოდ ჩვეულებრივი ამბავი. მოკლედ, ჩაიარა ძალიან კარგად ყველაფერმა, მადლობა ბორჯანს ამისთვის, იმიტომ რომ ასპონსორებს, ასაპორტებს, სპორტს, ზამთრის სპორტს, ზამთრის კურორტებს და ზოგადად ახალგაზრდებშიც რაღაც მოტივაცია იღვიძებს, როცა ამდაგვარი რაღაცეები ხდება და რაღაც კერძო სექტორი სამ ყველაფერს ხარში უვიდეს. რაც შეეხება საჭმელს, მოვიდა ხაჭაპური მეგრული, რა თქმა უნდა, სამეგრელოც არ ვაღალატობთ, მაგრამ ძირითადად ხაჭაპურის ჭამით არ ვარ დაკავებული ხოლმე და არ გირჩევთ ყველას რომ მხოლოდ ხაჭაპურით ვიყებოთ, იმიტომ რომ ჯანსაღი იკვება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმასთან ერთად, რომ აუცილებლად ივარჯიშოთ ფიზიკური აქტივობა. შესაბამისად, ჯანსაღი იკვება არის პრიორიტეტი. წვნიანები, სალათები, ასე შემდეგ, ვარჯიშის შემდეგ, ცილები, ნახშირწყლები, ცხიმებით რაღაც დოზით და ასე შემდეგ. მოკლედ ვთვლობ რომ დავიცვა, მაგრამ იდეალური არავინ არა, შესაბამისად, არც მე გამოდის იდეალურად ეს ყველაფერი, თუმცა ვცდილობ. მოკლედ, მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ უყურეთ ამ ვიდეოს. აუცილებლად არ დაგავიწყდეთ Instagram-ზე დაფოლოვება, აი აქ. დავწერე, აი აქ. ხო, აი აქ დავწერე. დაფოლოვდით, გამომყევით, ნახავთ სტორიებს, პოსტებს, რაც შეეხება დღევანდელ vlogs, ამით დავასრულებ. ეხლა გავაგრძელებ ფოტოების დამუშავებას და ვიდეოების, იმიტომ რომ საკმაოდ დაგროვდა, საკმაოდ. დროებით მომავალ შეხვედრამდე ძალიან მალე. წავიდა.